Socialur ქსელში ცვლილებების პაკეტიდან დაუზუსტებელი ინფორმაცია გავრცელდა, რასაც არაერთგვაროვანი გამოხმაურება მოჰყვა. შრომის კანონმდებლობა საქართველოში წლების განმავლობაში მიიჩნევა პრობლემატურ საკითხად. ახლა თამარ სურმავას გავესაუბრებით პროფკავშირების ახალგაზრდული ორგანიზაციის იურისტ. როგორია შრომითი პოლიტიკა დღეს და რატომ გახდა საჭიროება, რომ კონკრეტული ცვლილებები დაგეგმილიყო? 2013 წელს შრომის კანონმდებლობაში, შრომის კოდექსში შეტანილი იქნა მთელი რიგი ცვლილებები, რომელიც ბუნებრივი აუმჯობესა და იმ მდგომარეობას, რომელიც ჰქონდა მანამდე 2006 წელს მიღებული ჩვენ როგორც უწოდებთ ультралиберальную შრომის კოდექსის ფონზე. თუმცა რეალობა ყველაზე ნაკლებად შეიცვალა მოცემულ შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ გამოჯობესებას ადგილი ჰქონდა, რეალობა მაინც მძიმედ დარჩა დასაქმებულებისათვის, განსაკუთრებით ასევე კიდევ ერთხელ აღნიშნავ კერძო სექტორში, სადაც არანაირი ცვლილება 2013 წლის შემდგომ კანონმდებლობის აღსრულების თვალსაზრისით არ მოხდარა. დღეს მოცემული შრომის კოდექსი რეალურად არ უზრუნველყოფს დასაქმებულებს იმუშაო ღირსეულ სამუშაო პირობებში. დღეს სანამ ჩაგერთობოდით, ქონდა ასე ვთქვათ, კონსტატაცია გაუწიეთ ერთ-ერთ პირს, რომელიც ცალკეობდა, რომ 24 საათის განმავლობაში დაცვის სამსახურში მიწევს მუშაობა, თუმცა დამსახურებელი არ მაძლევს შესაძლებლობას, ვინაიდან კანონი არ ითვალისწინებს ამას, შესვენება გამოვიყენო საკვების მიღებისთვისაც. მაშინ როდესაც გვაქვს დეკრეტ უშვებულებასთან დაკავშირებით ის განსხვავებული მიდგომა კერძო სექტორში დასაქმებულ ადამიანებთან მართ, განსხვავებით საჯარო სექტორისა, ძალიან რთულია ვისაუბროთ იმაზე, რომ ადამიანებს აქვთ თავისუფლად შესაძლებლობა იზრუნონ მათ შორის მათ ოჯახებზე, მაშინ როდესაც შესრულებები არ არის დაწესებული ღამით მუშაობასთან დაკავშირებით. ადამიანებს მაშინ როდესაც სტაჟირების ცნება არ არის ზოგადად კანონმდებლობით გათვალისწინებული და პრაქტიკულად ბიზნეს სექტორს სტაჟიორების სახით ყავთ უფასო მუშახელი. ის პოზიცია მათ შორის, რაც ბიზნეს სექტორს გააჩნია იმასთან დაკავშირებით, თურმე შრომის კოდექსში ცვლილებების შეტანა პირდაპირ ნიშნავს ბიზნესისათვის, ბიზნეს საქმიანობისთვის ხელის შეშლას, არის აბსოლუტურად გაუმართლებელი. გარკვეული სახის დეზინფორმაცია გავრცელდა დაგეგმილ ცვლილებებთან დაკავშირებით, აი კონკრეტულად რა მიმართულებით იგეგმება შრომის კოდექსში სავარაუდო ცვლილებები როგორი იქნება? დღეს მდგომარეობით მაგალითისათვის უდიდეს შემთხვევაში დასაქმებულებს არ აქვთ როგორც მინიმუმ წერილობითი ფორმით ხელშეკრულება გაფორმებული. ანუ არის ნებირი ხელშეკრულება და ადამიანებმა არ იციან დავალდებულებები, რა უფლებები გააჩნიათ და კონკრეტულ შემთხვევაში უნდა შეასრულონ მოლარის, დამლაგებლის თუ სხვა ფუნქციები. ადამიანები მუშაობენ სამუშაოზე ისე, რომ ისინი არ იღებენ ანაზღაურებას, როგორც აღნიშნე, თითქოს და სტაჟიორის სტატუსით. დამსაქმებლებმა დააკანონეს ზეგანაკვეთურად მუშაობა კვირაში 60-70 და უფრო მეტი საათის განმავლობაში, მაშინ როდესაც ძალიან ხშირ შემთხვევაში დასაქმებულები ვერ იღებენ ზეგანაკვეთურ ანაზღაურებას. კანონში არ არის მითითებული უწყვეტად მუშაობის შემთხვევაში დასვენებასთან დაკავშირებით რამდენი ხანი შეიძლება დაისვენოს ადამიანმა და როგორ გამოიყენოს დასვენების უფლება. დეკრეტულ შეგულებასთან დაკავშირებით არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ მოცემული რეგულაციები და მოცემული კანონით კერძო სექტორში დასაქმებული ქალბატონი, რომელიც მათ შორის გადის დეკრეტულ შეგულებაში, არის სახელმწიფოს 1000 ლარის შემკუპე. მაშინ როდესაც საჯარო სექტორში გვაქვს სხვა მოცემულობა, როდესაც ბიუჯეტიდან სრულად ნაზღაურდება დეკრეტული შეგულების თანხა და პერიოდი. არანაირი შეზღუდვა არ აქვს იგივე ღამით მუშაობასთან დაკავშირებით, ცვლაში მუშაობასთან დაკავშირებით. სოციალურ ცენტრში თითქოს და განხილვის საგანი გახდა, რომ თითქოს და მოცემული კანონპროექტით შესაძლებელია საუბარი იყოს, რომ ადამიანს აეკრძალოს რამდენიმე სამუშაო ადგილას მუშაობა, რაც ასე არ არის და ეს ნამდვილად არის არასწორი ინტერპრეტაცია კანონის, რომელზედაც უკვე ვისაუბრე. აქ საუბარი გვაქვს იმაზე მოცემული კანონპროექტით, რომ ხელშეკრულების ფორმა გახდეს აუცილებლად წერილობითი ფორმით. განისაზღვროს სტაჟიორის ცნება და მათ შორის სტაჟირების მაქსიმალური ვადა იყოს 3 თვე და ამასთანავე ესეც იყოს აუცილებლად გაფორმებული წერილობითი ფორმით. მიღებული იქნეს კანონი მინიმალური ხელფასის შესახებ, რომელიც არის ერთ-ერთი უმთავრესი მოთხოვნა საქართველოს პროფკავშირების გაერთიანების. თქვენ მოგეხსენებათ, რომ კერძო სექტორში დღეის მდგომარეობით არის მინიმალური ხელფასი დაწესებული 99 წლის ბრძანებულებით 20 ლარი, ხოლო საჯარო სექტორში მხოლოდ 135 ლარზე. თამას ბიზნესი საუბრობს იმაზე და თქვენ თქვით, რომ რაღაც ტიპის პროპაგანდასაც აწარმოებს, რომ მინიმალური ხელფასით შეიძლება
ახალი ადგილების ნაცვლად პირიქით საერთოდ შემცირდეს ადგილები და ძალიან დააწვეს იმ ადამიანებს, ვინც არიან სამუშაოს მაძიებლები. ჩვენ რამდენიმე წლის წინ მათ შორის მინიმალურ ხელფასთან დაკავშირებით განახორციელეთ კვლევა, სადაც ჩართული იყო ჩვენი ეკონომიკური გუნდი და რეალობა ის, რაც ბიზნესი აცხადებს, რომ თითქოს მინიმალური ხელფასის დაწესებით მოხდება სამუშაო ადგილების შემცირება, არის არასწორი ინფორმაცია, რომელთაც კიდევ ერთხელ ვიტყვი, ბიზნესი манипуლირებს საზოგადოების ნაწილით და ცდილობს, რომ თითქოს და ეს დამოკიდებულება განისაზღვროს. არა, პირიქით, ეს ასე ნამდვილად არ მოხდება და არ იქნება. ჩვენ საუბარი არა გვაქვს ისეთი სახის მინიმალური ხელფასის დაწესებაზე, რომელიც შეუსაბამო იქნება მათ შორის ჩვენ ქვეყანაში არსებულ სოციალურ ეკონომიკურ მდგომარეობაზე. პრაქტიკულად მსოფლიოს ყველა ქვეყანაშია მინიმალური ხელფასი დაწესებული და პრაქტიკულად საქართველო არის ის გამონაკლისი, სადაც ადამიანებმა შეიძლება იმუშაონ ჩვენ ასე ვთქვათ ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობის ფონზე 100 ლარზე ნაკლები ხელფასით. გამოთხოვილი ინფორმაციით, რომელიც შემოსავლებს სამსახურიდან ჰქონდა მათ შორის 2011 წელს, 100 ლარზე ნაკლები ხელფასით 25000-ზე მეტი ადამიანი იყო დასაქმებული, რაც ამ პირობებში ნიშნავს ციხატაკეში, შეღარიბეში ცხოვრებას. კონიაზეთ, როგორ რა უნდა იყოს ის მინიმალური ხელფასი, რაც დღეს ჩვენს ქვეყანაში უნდა არსებობდეს და ბუნებრივია ფიქრდება კიდევ არაერთი კითხვა იმ შესახებ, რომ გაჩნია საქმიანობის სფერო საათობრივ ანაზღაურებას ამ კუთხით, რა არის საჭირო მისთვის, რომ მაქსიმალურად რეალურად იყოს მორგებული ჩვენს ეკონომიკაზე და რა თქმა უნდა იმ რთულ სოციალურ ფონზე, რაც ჩვენს ქვეყანაში არსებობს. მოგახსენებთ, ანუ მინიმალური ხელფასი არის ის ხელფასი, რომელზე ნაკლებიც დაუშვებელია დამსაქმებელმა გადაუხადოს დასაქმებულს კონკრეტული პერიოდისთვის მუშაობაში. ანუ ეს არის საკითხი, რომელიც უნდა განისაზღვროს. ჩვენი მოსაზრებით, მინიმალური ხელფასის ოდენობა და სხვათაშორის აღნიშნულთან დაკავშირებით მსოფლიო ბანკსაც აქვს შესაბამისი რეკომენდაციები გაცემული, რა შეიძლება იყოს მინიმალური ხელფასი და ჩვენ შემთხვევაში მე საუბარი მაქვს იმ კვლევის საფუძველზე, რომელიც ჩვენმა ორგანიზაციამ განახორციელა. საუბარი გვაქვს მინიმალური ხელფასის დაწესებაზე საშუალო ხელფასის 30%-ის ოდენობით. ჩვენ ქვეყანაში თავის დროზე, როდესაც მინიმალური ხელფასი განისაზღვრა 20 ლარის ოდენობით, ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვთქვათ, რომ საშუალო ხელფასი იყო 67 ლარი. ანუ საშუალო ხელფასის პროპორციულობას თუ გავითვალისწინებთ, მივიღებთ, რომ ეს მოცემულობა იმ დროსაც იყო და შესაბამისად ჩვენ მოცემულობა გქონდა ისეთი სახით, რომ იზრდებოდა საშუალო ხელფასი და სტატისტიკის ეროვნული სამსახური ჩვენ ვიცით, რომ ასე ვთქვათ, ოფიციალური საშუალო ხელფასი ქვეყანაში 1200 ლარის ფარგლებში მერყეობს და შესაბამისად სწორედ საშუალო ხელფასის პროპორციულობის გათვალისწინებით 30% არის ის ოდენობა, რომელიც ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობის გათვალისწინების ფონზე თავდაპირველ ეტაპზე შესაძლებელია გათვალისწინებული იყოს და ეს არ გამოიწვევს აი მძიმედ კატასტროფულ შედეგებს. არა, პირიქით, აღნიშნული შეუწყობს ხელს უთანასწორობის აღმოფხვრას და სიღარიბის აღმოფხვრას ქვეყანაში. სამწუხაროდ, დღეს ქვეყანაში ბიზნეს სექტორს დაკანონებული აქვს ზეგანაკვეთურად მუშაობა გაცილებით მეტი, ვიდრე 40 თუ 58 საათია. ძალიან ხშირად, ძალიან ხშირად დასაქმებულებს უწევთ კვირის განმავლობაში 60, 70 და უფრო მეტი საათის განმავლობაში მუშაობა. ამასთან არ არსებობს, ძალიან ხშირად ვერ იყენებენ კანონით გათვალისწინებულ მაგალითად შვებულებას და დასვენებასთან დაკავშირებით რეგულაცია უშუალოდ რა უნდა იყოს რამდენი ხნის მუშაობის შემდგომ ამ ეტაპზე არ არის, თუმცა კანონპროექტი შემოთავაზებულია და მითითებულია, რომ თუ ადამიანი მაგალითად 6 საათის განმავლობაში უწყვეტად მუშაობს, მინიმუმ 1 საათი დასვენება უნდა კონდეს სამუშაო დღის განმავლობაში. აი ამ ფონზე ზეგანაკვეთური სამუშაოს ზღვრული, ასე ვთქვათ, მაქსიმალური ზღვრის დაწესება არის ჩვენი მოსაზრებით ძალიან მნიშვნელოვანი და ასევე ზეგანაკვეთური სამუშაოს ტარიფის განსაზღვრად. მოგახსენებათ, რომ საჯარო სექტორში ზეგანაკვეთური სამუშაოს მაქსიმალური ასე ვთქვათ, ზღვარი დაწესებულია და კვირაშიც მითითებულია იქაც საჯარო სექტორშიც 8 საათი და ანუ ჯამური სამუშაო, როდესაც დასაქმებულმა კონკრეტული დამსაქმებლისთვის სამუშაო შეიძლება შეასრულოს, კვირის განმავლობაში ეს შეიძლება იყოს 58 საათი, მათ შორის ზეგანაკვეთური სამუშაოს გათვალისწინებით. ანუ
ამასთან ერთად, როდესაც ჩვენ რაღაც კონკრეტულ ცვლილებებს ვიხელავთ, ხოლმე ცალკე ამოგლეჯილად კონკრეტული რეგულაციის განხილვა არ არის სწორი და არ არის მართალი. მოცემულ შემთხვევაში ჩვენ აი მაგალითისათვის თან უნდა განვიხილოთ ის სტატისტიკა უბედურ შემთხვევებთან დაკავშირებით, რომელიც ქვეყანაში არსებობს. ჩვენ ძალიან ხშირად იბადებოდა კითხვა, რომ შემოვიდაო მოკლედ მიღებული იქნა შრომის უსაფრთხოების შესახებ საქართველოს კანონი, თუმცა სტატისტიკა დიდად არ გაუმჯობესებულა და ნუ კარგ შემთხვევას მივიჩნევთ, თუ სტატისტიკა გარდაცვალების დაშავების ფაქტები იმუნდენობის იქნება რაოდენობით წინა წლებში გქონდა. ეს არის სწორედ იმიტომ, რომ ქვეყანაში ასე ვთქვათ, ზეგანაკვეთურ სამუშაოს უსაფრთხოების კონტექსტში ჩვენ არ განვიხილავთ. შრომულებებთან დაკავშირებულ საკითხებს უსაფრთხოების კონტექსტში არ განვიხილავთ. დასვენებასთან დაკავშირებით საკითხებს არ განვიხილავთ სწორედ ამ კონტექსტში, მაშინ როდესაც პირველ რიგში სწორედ ეს ადამიანის უსაფრთხოებას ეხება, ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას მათ შორის. როგორ წარმოგიდგენიათ ადამიანი, რომელიც 24-ის 10-ის განმავლობაში უწყვეტად მუშაობს და შესაძლებელია მეორე ჯერაც მოუწიოს მას ცვლის გადაგმა და გაგრძელება თავისი სამუშაოსი და ასევე მაშინ როდესაც მას არ უსარგებლია შვებულებით თუ დასვენებით კონკრეტული სამუშაო დღის განმავლობაში, მისი მიერ შესრულებული სამუშაო იყოს უსაფრთხო. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება არის გენდერული თანასწორობა თუ უთანასწორობა ამ მიმართულებით, როგორც ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების დაკვირვებით, თუნდაც კვლევით დგინდება, რომ ანაზღაურების თვალსაზრისით განსხვავებულია, თქვა, ერთი და იმავე პოზიციაზე კაცის და ქალის ანაზღაურება. ამ შემთხვევაში ამ საკითხთან დაკავშირებით რა ითვალისწინებს ახალისლოების პაკეტი და ასევე დისკრიმინაციის საკითხზეც, რომ გვითხრათ რამდენიმე სიტყვა. ძალიან დიდი მადლობა აღნიშნული კითხვისთვის. უნდა აღნიშნო, რომ მოცემულ კანონპროექტში გათვალისწინებულია ქალთა და მამაკაცთა შორის თანაბარი შრომისთვის თანაბარი ანაზღაურების პრინციპი. ასევე კანონპროექტში მითითებულია, რომ ამ პრინციპის და წესის შემუშავება უნდა მოხდეს სოციალური პარტნიორების მიერ, დამსაქმებული სახელმწიფო და პროფკავშირები. მოცემულ შემთხვევაში ეს დათქმა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თავად ოფიციალური სტატისტიკით, რომელსაც საქართველოს სტატისტიკის სამსახური ასე ვთქვათ აქვეყნებს, ეს გენდერული დისბალანსი ხელფასებს შორის არის ძალიან მაღალი, პრაქტიკულად 40%-ზე გვაქვს საუბარი და რაც ნამდვილად ასე ვთქვათ ძალიან ძიმე მდგომარეობაში და არათანასწორ მდგომარეობაში აყენებს დასაქმებულებს. ამ დროინდელ შრომის კოდექსში აღნიშნულთან დაკავშირებით არ არსებობს არანაირი პირდაპირ ჩანაწერი. მოცემულ შემთხვევაში შემოდის ეს დათქმა, რომ ქალსა და მამაკაცს თანაბარი შრომისთვის თანაბარი ანაზღაურება უნდა ჰქონდეთ მიღებული. და ასევე მნიშვნელოვანია დისკრიმინაციასთან დაკავშირებული საკითხები. ზუსტდება მოკლედ დისკრიმინაციასთან დაკავშირებული გარკვეული რეგულაციები. აქ შემოდის მათ შორის შეხედული შესაძლებლობის მქონე პირთა მიმართ თანასწორი მოპყრობის პრინციპი. აქ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი ნორმა და მინდა ყურადღება გაამახვილო, რომ დღეს მდგომარეობით დასაქმებაზე უარის თქმის დასაბუთება დამსაქმებელს არ გააჩნია მოქმედი კანონმდებლობით. პირდაპირ ასეთი ეს ნორმაა ჩადებული, რომ დამსაქმებელმა ბელს არ აქვს ხელდებულება დაასაბუთოს ვარი თუ რატომ არ მიიღო კონკრეტული პირი სამსახურში. მოცემული რეგულაციით უკვე შესაძლებელია ესეც დასახვეწი იყოს და აღნიშნულთან დაკავშირებით საუბარი მიგვაჩნია, კონსულტაციები უნდა გაგრძელდეს. დამსაქმებელს ეკისრება ვარის თაობაზე დასაქმებულის ინფორმირებულობა და ასევე შემოდის რეგულაცია, რომ თუ მაგალითისათვის დასაქმებელი პირი, რომელიც ასე ვთქვათ კომპეტენციას აცხადებს კონკრეტულ ვაკანტურ თანამდებობაზე, მიიჩნევს, რომ მის მიმართ შეიძლება ადგილი ჰქონდეს დისკრიმინაციულ მოპყრობას, იგი მას შეუძლია აღნიშნული შეტყობიდან 5 სამუშაო დღის ვადაში მიმართოს დამსაქმებელს და უკვე დამსაქმებელს გააჩნია ვალდებულება 10 დღეში დაუსაბუთოს, თუ რატო არ მოხდა მისი სამსახურში აყვანა კონკრეტულ ვაკანტურ პოზიციაზე და განაკარწოს ასე ვთქვათ დისკრიმინაციასთან დაკავშირებით მისი მოსაზრებები. საინტერესოა, აი თუ კი ეს პუნქტები ჩაიწერება კოდექსში, როგორ მნიშვნელოვანია ასევე მოხდეს შემოწმება თუ როგორ რამდენად განხორციელდება, ასე ვთქვათ, და საინტერესოა ამ ცვლილებების მიხედვით შრომის ინსპექციის უფლება მოვალეობები როგორ გაიწერება და რა იქნება. დიახ, აღნიშნულთან დაკავშირებით მინდა მოგახსენოთ, რომ აი ხა შემოთავაზებულ პაკეტში, რომელიც თავად შემოთავაზებული აქ მითითებულია იგივე შრომის ინსპექციის უფლებამოსილებები, რომ შრომის ინსპექციის კონტროლი გავრცელდეს შრომის უფლებებზე. ეს არის უმთავრესი საკითხი, ვინაიდან დღის მდგომარეობითაც გარკვეული რეგულაციები, რომელიც მოცემული გვაქვს შრომის კოდექსში, არ სრულდება ადამიანის, სანამ მას სამსახურიდან არ განთავისუფლებენ
ვერ მიდის და ვერ დაობს სასამართლოში და მას არ აქვს მექანიზმი მაგალითსაც თუ დასაქმებელი შეუბლებაში არ გაუშვებს 24 სამუშაო დღის ოდენობით მიმართოს შრომის ინსპექციას და იგივე ანონიმურობის პრინციპზე დაყრდნობით მის გარეშე უკვე აღნიშნული აღსრულება უზრუნველყოს იგივე შრომის ინსპექცია. დისკრიმინაციის ნაწილში მითითებულია რომ დისკრიმინაციის აკრძალვა ხდება მათ შორის ვაკანსიის გამოცხადების ეტაპზე და ეს ჩანაწერი პირდაპირ ჩნდება შრომის კოდექსში და ვისაუბროთ იმის შესახებ თუ რამდენად დროულია მსგავსი ცვლილებები. ჩვენი მოსაზრებით აქ არა თუ ადრე ანდროულობასთან შეიძლება კონდეს საუბარი, ჩვენი მოსაზრებით მთელ რიგ საკითხებთან დაკავშირებით და ცვლილებებთან დაკავშირებით შეიძლება მიანიც არის ცოტა ადრეც უნდა მომხდარიყო აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით ცვლილებების შეტანა შრომის კოდექსში და დასაქმებულთა მდგომარეობის ამ თვალსაზრისით მაინც გაუმჯობესება. დიდი მადლობა უნდა გითხრათ თამარ, ძალიან საინტერესო და ინფორმაციული ჩართვა გამოგვივიდა ნამდვილად.